ინფრასტრუქტურული პროექტების ფარგლებში ქალაქში სტიქიით დაზიანებული შენობების გადახურვის სამუშაოები პარალელურ რეჟიმში რამდენიმე ქუჩაზე ხორციელდება. სამუშაოებს ტენდერში გამარჯვებული კომპანია გზატკეცილი პლუსი აწარმოებს. სახურავების რეაბილიტაციის პროცესი დავით გარეჯის პირველ ნომერსა და გაგარინის ქუჩის 8 ნომერში დღეს დასრულდა. სხვა დანარჩენ მისამართებზე კი სამუშაოები მიმდინარე კვირის ბოლომდე ეტაპობრივად დასრულდება. სამუშაოები მიმდინარეობს გაგარინის 8 ნომერში, დავით გარეჯის პირველ ნომერში, ფალე ფიროსმანის 5 ნომერში, გოგებაშვილის 5 ნომერში. ასევე პარალელურ რეჟიმში მიმდინარეობს კოსტავას 32 ნომერში წყალსაწრედი მიელების დაყენება.